როგორც ჩანს, იაღლიშების გარეშე არის ჩაივლის ეს განცდული სულის კვეთა. Tell ის ყველა დაწერილი და ვილაპარაკე ჩავწერილი. 20 წუთი და გამეკცა. დამეკარგავ ეს ვიდეო. Okay. ესე იგი, მე ხა ვკითხულობ ეგეთ სტატიას, როგორიც არის ირინა პროტოპაპოვა, ლოგოს ზონ პლატონი დერიდა. Და ეს არის ცოცხალი სიტყვა, ლოგოსი. Платонისა და დერიდა როგორ განიხილავენ, ამაც უფრო სწორად აქ როგორ არის, ხა დერიდა განიხილავს პლატონს და ნუ ეს ავტორი აკეთებს ისე რომ განიხილავს პლატონს თავისთავად და შემდეგ დერიდას მიერ პლატონის ამ კონცეფტის ინტერპრეტირებას და ნუ შემდეგ თვითონ დერიდას ინტერპრეტირება თვითონ ეს ავტორიც აკეთებს დერიდას ინტერპრეტაციას. ხო, აქ ძალიან ბევრი ვილაპარაკე, უკვე სტატია არის, დაახლოებით 20 გვერდიანი სტატია არის, ძალიან დახუცული სტატია, მე აქედან უკვე რამდენიმე გვერდი გავაკეთე და მოკლედ უკან ვეღარ დავბრუნდები სიმართლე გითხრათ იმ და აქედან გამომდინარე, ეხლა ესე რა ხდება აქ, რომ ძირითადად განიხილება ესე როგორც ლოგოსი, როგორც ცოცხალი, ის აუცილებლად უნდა იყოს გარემოში, ეს უპირატესობა ენიჭება წერილობას, წერილობით ზე უპირატესობა ცოცხალ სიტყვას, ესე იგი დიალოგს, ან კონტექსტში ნათქვამ სიტყვას, ან დამსწრეთა შორის განთავსებას, ამას ქვია ლოგოსის, ლოგოსი როგორც არტიკულირებული, ესე გაფორმებული, სივრცეში გადაჭიმული, განსხეულებული და ესეთი ტერმინებიც კი არის ნახსენები, როგორც არის სხეულ როგორც სიტყვა, როგორც ცოცხალი ზონ, ესე იგი ცხოველი, ცოცხალი, ანუ ესე ეგრეთ არდა, როგორც ცოცხალი, შედგება სხეულისაგან, რამ სხეულისაგან, ეხონდა ავტონ ავტუ, tie ეხონდა ავტონ ავტუ. ყველაფერი რაც მას აქვსო, მას ესე იგი რაც ერთს აქვს, მეორესაც აქვსო. Da pa ute mite a kefalon ine mite apun apun kho isitso artsu utavare da artsu pekho ariso da no ese makho dasatsqisi bol da shua da eseti ragatse no bevri laparaki amis esakhvis enshats esegi sxeu sitqvas sitqva unda iqo tsautse da gansipcovebuli ganxortsievebuli forma mitsemuli და ჩამოვნო როგორ ვთქვა ჩამოყალიბებული. აქედან გამომდინარე, ნუ ლაპარაკი ზედმეტია ყოველგვარ რაღაცა აი ისეთ სიტყვაზე როგორიც არის რაღაცა აი რასიუ там რაღაცა ეგეთი არშინავნიის მიერის და რაღაცა რიტყვი და უნდა იგზნა არა ნა პლატონს არა. კი, ყველაფერი კარგია, გზნობოს კარგი რაღაცა, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა მოხდეს მისი არტიკულირება. ნუ თემა ხო რა არის, საბოლოოში იერარქიაზე უნდა გადავიდე მე. ხო, ნუ აი ეს მომენტი აღებული აქვს არისტოტელესაც და ის უკვე ლაბარაკობს მითზე, მითზე მეთქე ტრაგედიაზე, ესე იგი ლაბარაკობს სპექტაკლზე, თეატრზე, როგორც სწორედ რაღაც გარკვეულ სხეულზე, რომელშიც სიტყვა არის სული. ესე იგი განხორციელებული, ხორცშესხმული სიტყვა არის. უკვე თვითონ ტრაგედია და ის ყოველთვის ღებულობს სხვადასხვა ფორმას, სხვადასხვა აუდიტორიასთან მიმართებაში, სხვადასხვა ავტორი ვინც არის, სხვადასხვა მოთამაშეები ვინც არის, სხვადასხვა მომღერლები ვინც არიან. მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს გაფორმებული მისათვის, რომ სიტყვა უნდა იყოს მიწოდებული აუდიტორიამდე. მთავარი ხარ რა ხდება, თვითონ ესე იგი სოფისტების განიწყებს პლატონი, ალბათ დერიდა. ასე იგი სოფისტებიდან, ესე იგი როდესაც სოფისტები მოგეხსენებთ უკვე თავისთავად მიზანის კი არა რომ სიტყვა იყოს მაგალითად აწონილი და აწონილი გამართული არ გამომართავი, ამე რაღაცა მიზანს ემსახურება, ეგ რაღაცა სადავებია პოლიტიკურ კარიერისთვის, გინდა სიტყვის წარმოთქმა, ესე იგი დებატებში გამარჯვებისათვის რიტორიკული განზომილება, ესე იგი რომ უბრალოდ დაარწმუნო მსმენელი და ეს არის სოფისტური, რომელსაც უკვე ეწინააღმდეგება სოკრატე და პლატონი, ნუ შემდეგ არისტოტელეც, რომ ეს არა, ეს არის თავისთავადი მნიშვნელობა და განზომილება კი არა, აქ მას აქ რაღაც სასწრისი,
ჭეშმარიტება და ის ჭეშმარიტების მიხედვით ის ჭეშმარიტება უნდა დაადგინდეს, ხო? ან დიალექტიკური მეთოდით იქნება თუ რაღაც მეთოდით უნდა დაადგინდეს ეს ჭეშმარიტება, გამოვლინდეს ეს ჭეშმარიტება და იმ ჭეშმარიტების მიხედვით იმ ლოგოსში უნდა როგორც ქალაქში, ესა ლოგოს ქალაქია, უნდა იყოს ადამიანი და ნუ ათენელი. ასე კი მერე აკეთებს ეს პოლიტიკური შეხრა, არისტოკრატია უნდა იყოს, დემოკრატია უნდა იყოს, თუ ოხლოკრატია უნდა იყოს. რაც არ უნდა იყოს. დესპოტია უნდა იყოს და ესენი თუ თვითონ პლატონი ჯოჯმან უნდა არისტოკრატიასა და დემოკრატიას შორის და ბოლოს ну майс демократისკენ გადაიხარა სიკვდილის ბოლოს ხანებისკენ. ხო, და ეს და არის და მისთვისაც რა ქვია, არისტოტელესის სწორედ მითის განსხეულება, ესე იგი რომელიც არის თეატრი, ну ერთ-ერთი პოეზია, ну ზოგადად ესე უწოდეს პოეზია. ესეთი განსხვავება ბათაგანი, ну იქ რიტორიკაცა აქ და რიტორიკაცა აქ მაგ. ერთ-ერთი განსხვავება და ბაგანი არის მითი, ეს სწორედ ემსახურება ადამიანის აღზდას, მოქალაქის აღზდას. ესე იგი მიზანი ხდება, რომ მოქალაქე უნდა ჩამოყალიბდეს გარკვეული ჭეშმარიტების მიხედვით. და უკვე ამას დერიდა უწოდებს ლოგოცენტრულობას, ესე იგი სამოსო. საწესი ევროპული ლოგოცენტრულობის, როცა რაღაც ჭეშმარიტება არის, რაღაც სიმართლე და ნუ უწოდეს ლოგო, თეო, ფალოს ცენტრულობას. ნუ ფალოს მამაკაცი. ხო. ესე იგი, ну, ან სპერმატული ლოგოსი შეიძლება კიდე გულისხმობ, იმიტომ რომ ფალოსი როგორც სპერმატული ჭეშმარიტების ამომქვევი. და ნუ ქრისტიანობაც ხო ბახტია თავის მისტიკური ჩვენების აი ამ საეკლესიო სივრცეში ესე დარჩა. არა საერო სივრცეში. არა მე საეკლესიო სივრცეში დარჩა ისე, რომ შენ ხარ ესეთი სული არის ქალწული, ქალი, ანუ ისე ჩვენ ქალები ვართ და ჩვენი სიძე არის იესო, ლოგოსი, რომელსაც სპერმებში მეორე ჩვენთან და ჩვენში ბადება მეორე და ესეთ რაღაცე. ხო, ესე ეს მისტიკას ესეთი პასიური მისტიკა უწოდებ მე. ხო, ეს აქედან ну а ეს ევროპული მიმართულება, რაღაცა ლოგოცენტრი, იმიტომ ეს ფალოცენტრიზმი უწოდება. არისო აიწება ამ ფედონიდან, რომდანაც მე ციტატა გითხარით ახლა ეს ეხა. იმ წინა იმაში უკვე მეც ვარჩევდი. ხო, ახლა გადავიდეთ აქ რაში საქმე, აქ რა არის. ხო, ახლა ესე გიმივდივართ, ну მე ხო რაღაცა. ხო, მაგრამ შემდეგ მეორე მომენტი. ესე იგი, ხო, ეს აღზდის მომენტი შემოდის და მას ეწოდება სულების გამოძერწო. პლატონის მიერ. პლატინ და ფსიქას. რომელსაც უწოდებს, ну, აღზდას, ისე აღზდო, აღიზარდოს. და აქედან მომდის ორი მე ის, რომ პლატონი მაგალითად არ უნდა პოეტები ქალაქში. იმიტომ რომ პოეტები, ვინ არის მისთვის პოეტები, პოეტები არ არის მისთვის, აი ჰომერო და ეს საფრო და ეგეთ რაღაც, რომელიც რაღაცებს ხატავ, ну, არა კარგ რაღაც, პოეზიის ნამდვილად თვითონაც, თვითონაც ქმნის სწორედ აი ამ სიტყვის ხელოვნებას, რაღაც პოეტურად წარმოებს. ну титон утро си диалогები ერთგვარი დრამა არის და პოეტური ნაწარმო პოეტური ნაგებდი არა ლექსი არამედ შემოქმედებითი ასაზრისით. ოკეი, ესე არის და ნუ მე ამას მამრდაც ამას ხვევით ამომე რომ ის მისი სახელმწიფოს ბოლო მისი რომელიც ხდება საერთოდ ბიბლია ასე თქო უკვე კულტურის დასავლის ცივილიზაციის ერთ-ერთი თანამედროვე როგორც უწოდებთ ეს სახელმწიფო სწორედ არის აი აღიზარდოს ქალაქი ეწოდება. ნუ ახ ჩვენ სახელმწიფოს უწოდებთ, მაგრამ პოლიტია, ესე იგი მოქალაქეობაში გვია უწოდოთ. ამ ციკს ქართულად ითარგმნება როგორც სახელმწიფო, ხო, სახელმწიფო. მაგრამ ნუ სხვა განითარგმნება როგორც რესპუბლიკა, რეპუბლიკ. და ხო, ქართულად მე თვითონ გასუდარსტო რუსულიდან ამოიღეს ესე ხო. გასუდარი. გასუდარი. ხე გასუდარი. ხელმწიფე. სახელმწიფო. ხელმწიფე უნდა გავდეს აუცილებლად სახელმწიფო. სიტყვა აქვს შესაძლებელი ქართულში. და პოლიტია არ გულისხმობს ხელმწიფე. პოლიტია გულისხმობს მოქალაქეობას, ქალაქს, ქალაქცენტრულობას, დემოკრატიას, ხალხს, დიმოს, დემოკრატიას და ესე ქართულად კიდე სახელმწიფო გულისხმობს ხელმწიფეს. ამიტომაც ყავს ხელმწიფები, მიშა იქნება, ბიძო იქნება, ილია მეორეკენოჩი. ოკეი, გადავიდეთ ახლა სულის გამოძერწო. ხან ახლა უცნაური რაღაცა. თუკი სული არის ტრაგედიის, თუკი მითი არის ტრაგედიის სული.
და ლოგოს, ესე იგი ლოგოს, მითი ლოგოსი იყო რა. ეს არის ტრაგედიის სულ, ესე იგი ტრაგედია ცოცხალი ორგანიზმია და სიფრთულ დროითი მოვლენა არის და განსხეულება არის და სხეულე და მისი სული არის მითი და ამ დროს ურწებ ლაპარაკობ ლატინ დას ფსიხას, ესე იგი სულის გამოძერტოს გამოძერტოს სიტყვა იზერწება. ესე იგი მაინც არის საკ რაღაცა ღრეჩო ისეთი შენარჩუნებული პლატონთან და ამ თლადისი არ არის როგორც დერი და ამოს და ამ დანარჩენი სტატიები რომელიც არის ამ ამასე მეტაკლებად ამ ჩემს ასე ვთქვათ ვარაუდს შემდეგ ისინი დასტურებ. Ну ეს იყო ის რაფას ბაჟისტონია ლუბო. აი ხა შემოაქ ესეთი ტერმინი, აქ არის ერთი ციტატა. ხო გავიგე, პერვის ვიდ ლოგოს და ვეზინი მოგა. ხო, ამ თავარი ხა ფილოსოფიის საკითხი, როგორც პლატონი ამას აყენებს და საერთოდ დღემდენ არ ჩუნდება ეს, აი როგორ მოგოთ ერთი მრავალს და მრავალი ერთს. ესე იგი რა კავშირია ერთი და მრავალთან და მრავალი ერთთან? ესე იგი თუ ერთი არის ჭეშმარიტება, თუ ერთი არის რაღაცა სწორი, თუ ერთი არის სამყარო მთლიანად, რაღაცა ჭირო მრავალი, ხო? ან როგორ მრივლდება, როგორ ვლინდება ეს მრავალში? ეს თემას უნდა ჩუნდება დღემდე. ესე არის, ამ მიმართება აქ ერთს მრავალ და მრავალი ერთთან. და ეს დღევანდელი ფილოსოფიის და ნებისმიერი თუ ეს გაიგე ადამიანმა, ხო, მაშინ შენ გაიგე ყველაფერი. ეს ორგანიზია, მოკეთე, ფილოსოფიაშიც და ცხოვრებაშიც და ყველგან. როგორ არის კაცობრიობა? ერთი, როგორ უნდა გიყვარდეს კაცობრიობა და მე შემდეგ ეს თუ ყოველ კაცობრიობა გიყვარ, როგორ უნდა გადახდე თითოულის და როგორ უძნელია გადასვლა ხედა ხომ ტოტალიტარიზმს აცდე თუ შენ გესმის ჩეშმარდება მაგრამ მე თითოეული ადამიანი იყובה ინდივიდი თუ მთლიანი მთლიანი თუ ინდივიდი სოციალური თუ ერთი ერთი აი ეს ყველა ეს საკითხია მოქცეულია აი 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 ერთ უგანყენებულებს თემასთან რაღაც ეწოდება ერთს და სიმრავლეს მიმართება და აი ნახეთ სადაყენებს ახლა პლატონი ლოგოს ესე იგი სიტყვას სიტყვას ლოგოს საწყის რაციონალურობას, აგონებას, ну, ყველაფერი ამას ეს ლოგოს ზომვას, ხორცეცხმობას, ყველაფერს ამას ეწოდება გონი. ლოგოსი ბერძნულად, ну, ქართულად ხან სიტყვა თარგმნა და ну, ეფრემ ცირესთან გუშინ ნახე წეს გვარობას, თუმცა წეს გვარობას, რაღაც მაქსიმეს ლოგოს, მაგალითად ეფრემ ცირეს თარგმნის წეს გვარობად. ძალიან საინტერესო არის ხოთაშორის ეს კონცეფცია. თარგმნა. ხო, წეს გვარობა და ეხა ნახეთ როგორ არის. Это тут снова рагаца самбопс перевид логоса возведение многого к единому. Это иги логосы дга сам симравлиса да ертис шуа. Да, მაგრამ თვითონ логосы ერთია. მაგრამ ის логосы майнц უკვე არის ერთსა და სიმრავლეს შორის. Это иги логосы არის ერთის სიმრავლესაკენ შემოვრუნება. მაგრამ ჯეის ჯერ კიდევ ერთია. ეს ხა ფილოსოფიური მომენტია. მაგრამ ეს დაემ ახსოვრეთ, რომ ეს ესე იგი გამასაშუალებელი რგოლი ლოგოსი არის გამასაშუალებელი რგოლი აბსოლუტურ ტრანსცენდენტულ ერთსა და ჩვენს იმანენტურ სიმრავლეს შორის. აი ეს ლოგოსია დგას შუაში. აი როცა ქრისტიანები თქვენ რომ ეს არის ღმერთი, იმიტომ რომ ნახეთ რა პლატონი ამბობს, რომ ლოგოსი უნდა განსხეულდეს. მე მოდის უკვე 4 საუკუნის მოდის რომ თავდაპირველად იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთთან, ღმერთი იყო სიტყვა. აფერი არის თუ არა გაპოეტურობა პლატონისა და მისი გამოტანა ნუ ქრისტიანობაში მაგრამ ცუდი არ არის კარგია პირიქით ამ განგზობადობას გულისხმობს ცივილიზაციებს და კულტურებს ქრისტიანობა უფრო მეტია ვიდრე ის რაღაც ზღაფრები ჩვენ როგორია ხო და окей. Сеги, акт газ ходна. И второе наоборот разделение единое естественное составные части. Да მეორე მხრივ, მეორე მხრივ ლოგოსი არის დაყოფა ერთისა. ბუნებრივ შემაერთებელ ნაწილებად. შემადგენელ ნაწილებად. ეხა ეს შემადგენელი ნაწილები რაც ერთი სწორედ ისე რომ არის ყოფა. ხო? დაუყოფელია, ერთი დაუყოფელია, თორე თუ ის დაიყო, ეს სიმრავლე ყოფილა, ერთი სიმრავლეზე არ ელაპარაკე, ერთი ერთია, სრული ერთი, მარტივი ერთია. სიმრავლე კი არ არის, რამე ცხრილი კი არ არის და ცხრილის ერთნაირად არ არის. არა, მეტის არის, ნუ შეიძლება იყოს ცხრილი, მაგრამ ცხრილი შეიძლება ცალიელიც იყოს.
მერე ეს პარადოქსი არის იმაში უკვე ანარქო ფილოსოფია. ხო, მოგეთ გესმით ხო როგორ არის ეს რაღაცა შუაში დგას, მაგრამ სად არის ეს შუა? შუა ის თან როგორი შუა იცი? არა სივრცობრივი შუა, თუ ის გასივრცულდა ის უკვე გამოდის სამყარო და სიმრავლე და ხოლო თუ ის არ გასივრცულდა ერთია, მაგრამ ამავე დროს ერთისგან სხვაობს. მაგრამ ერთია. ეს ამას ვერ იტყვი, ეს არის ადგილი. შეიძლება თქვა ადგილი, მაგრამ არა სივრცობრივი დროითი ადგილი. დრო და სივრცე იბადება უკვე ძალიან დაბლა მე. არა ეს უკვე ოკეი, ეს ამბობთ მაგაზე. ოკეი, წავედით ამას, ხო? აქ არის ახლა ეგეთი მომენტი, ხო? მე არის პლატონის ძალიან დიდი ციტატა მოყვანილი, ხა ამას როგორ წავიკითხოს ეროსა. Хо, примерно что случится разделение единого эроса на дурной и хороший эрос. Это же эрос из эротика стрипиалების გაყოფა на карце და цуд цудзе. А эх ай як, эс эрос базештане любов. Ак შემოდის უკვე სიყვარული, როგორც ახლა ვერ წავიკითხებ სტატიას, ციტატას რა თავიდან ბოლომდე. Ак შემოდის გამაერთიანებელი უკვე რა. ლოგოსი გამოდის უკვე იგედა ტრიალებას. ესე იგი, თუ კი ლოგოსი მიტრიალებულია სიმრავლესკენ და ის იშლება, ესე იგი, შენ თუ გიყვარს ის მრავალი ქალია, თუ ამრავალწოლიანობა, რა ვიცი, აძგით. ნივთებში თუ გაი, ყველაფერი დაიფანტე, შენ კარგავ ერთიანობას და ადამიანს, ამას შემდეგ ასკეტიკაში ეწობა მიმოწვლელობა, რა, პერიერია უწოდებენ ბერძნები, ქართულად თარგმნიან ხოლმე მიმოწვლელობა და დეპრესია თუ რა ქვია, სოციალკუთილება. ძო ქართული არის მიმოწვლილობა და ძალიან კარგი თარგმანია ეს ბერძნულ მეთქე ხო პერიერია პერიერღო ნიშნავს რა აი ერღო არის მუშაობა და პერიერღო აი ამ ყველგან ტრიალებ ამ საქმიანობით რა ხანი ყინას მივედმოვედების ნიშნავს რა ეს გავიფანტები გართობოს რო ვეძახით ეს თავისთავადზე უკვე ცუდია ამიტომ ერთისკენ უნდა იყოს მიტრიალებული გონა მთელი ასკეტიკა ამოსია რა ანუ ნუ მისტიკური გამოსილოთ რომ ერთისკენ რაღაც კონცენტრირებისკენ არის ყველაფერი მიმართული ამიტომ არის ეს მარჯვენა და მარცხენა ეროსი ეროსი თავისთავად არის ეხა აქ მაქმე ზუსტად ეგეთი რაღაცა რომ ძენა ისა გაправо находится там некую божественную волю которая отделяет посещение восхваляет её как причину величайшего для нас блага а другая же наша речь ведёт к нас к правой части неистовства хо неистовство это же сигиже да это даю махсорет ро сиқварული არის ერგვარი сигиже ну это хотя висат ну, верхтхаузен серию вар да, это ещё не серьёзно. Ну, это нобели раме. Вот это сигиже, сишмаге, сигиже у рагацнаирад, рагацнаирад сишмале гадареул, гадареулобо сишмаге, мере гадареул экстази, софронологизмо, это чкуяни сигиже, да это хотя бы этот товари мотиви. თანამედროვე ფილოსოფიისაც და მოდერნ ფილოსოფიისა და ქრისტიანული ასკეტიკისა და მისტიკისა და ღვთისა და ამისა და იმისა და იმისა და ამისა და ამისა და იმისა. Ну, დამნიშნული მომენტია და აი აქ პლატონთან უკვე ჩვენ ამას ვხედავთ, რომ არის რაღაცა, ну, ჩვენას უცოტა მიჯნურობა, ხო, რაღაცა ძალა, რომელსაც ჩვენ აი ამ მიჯნურობის საშუალებით თუ ის ერთისკენ მიტრიალდა, ესტანისკენ მიტრიალდა, თინათინისკენ მიტრიალდა. მაგრამ შემდეგ იგივე სიყვარული მეგობრებში ძლინდება, ხო? პრიდონია ამთანდილი. ხო, ნადულინდება, ხო, თინათინე სიყვარული. Ну, დაახობთ. აი ეს უკვე ის საკითხები, რაზეც ტრიალებს მე როგორ ქრისტიანობა და რაზეც ტრიალებს ქრისტიანობაც, ესეც მაგაზე ტრიალებს ერთ და სიმრავლეს მოაიღე, როგორ უნდა გიყვარდეს. თინათინი და მე როგორ უნდა მიხვიდე და ამთანდილი და ტარიელი მოძებნო, მაგრამ როგორ არის, რომ სწორედ თინათინი სიყვარული გიბიძგებს ტარიელის მოძებნას, მაგრამ მე თავად ტარიელიც გიყვარდება და ასე შემდეგ. რა, და ეს არის ის ერთსა და სიმრავლეს მოკო პოეტური გამოვლინება. ხო და აი აქ ამ სიტუაციაში ჩვენასაც ხედავთ იმას, რომ სიგიჟე სიყვარული არის რაღაცა ძალა, ამომგდები რეალურობიდან, ამომგდები ორდინალურობიდან, ყოველდღიურობიდან, სადაგობიდან, ამოგაგდებს რაღაცა ძლიერი ძალა, ძლიერი სტექია, რომელიც არის და გიბიძგებს და გისტრის შენ ერთისკენ, ეს არის მაგალითად ტოლვა ერთისკენ, ამას მე პლოტინე უწოდებს. ერთი სულის ერთისაკენ ტოლვა, ეს არის მთავარი მისწრაფება ადამიანური არსებობის
და ესო ну, ეს ხო გითხარით იქ მაბეხსთოსანთან, ეს არის სწორედ მიჯნურობა, სიყვარული, წრფიალება. ო, დავით. ახო, ну, ეს არის ხო, აქ არის მე, ну, მოყავთ ის მითიც თავად, არა, ეს სული რა არის, რომ სული არის გონება, სულს აქ ერთი ესეთი ორი ცხენი ყავს და გონება მართავს მას და თუ არ დაემორჩი ერთი ცხენი დავლა ექონა მეორე მაღლა და გონებამ უნდა ეს გონებამ ეს უნდა აი ეს გონების პრინციპი შემოდის აქ რა არა ის რომ ლოგოს ცენტრულობა ეს გონოცენტრულობა რომ ლოგოს უნდა მოახერხოს აი ამ ვნებების ორი ვნებების რომელიც ერთის გემი გიწვის მეორე მიგიწვის და აბლესკე და აი ამის რეგულირება უნდა გააკეთოს ლოგოს, აი აქ შემოდის ლოგოცენტრულობა და აქ არის მთავარი მიღწევა ამისი, რომ ესე იგი არა მხოლოდ ისტორიიდან გაქცევა, რასაც მაგალითად მისტიკა და აღმოსავლეთი უწოდებს არანაც, რომელიც აი მარტო ჭრეთელებისკენ გავარდები და ეს სამყარო და სიმრავლე გრჩება გვერდზე და თუ მარტო სიმრავლესკენ წამოხვედი, მაშინ გვერდზე გრჩება მთავარი აზრისი ცხოვრების, ну მოწვლილები გახდი, განიბენი რაღაც საქმეებში, მაშინ თავი დაკარგა. და სწორედ გონების ვალიო, ესე იგი უკვე არისტოტელესთვის და პლატონისთვის და ანუ ბერძნული ფილოსოფიისთვის და ევროპულისთვის არის მაქსიმალურად ამის ბალანსი. ესე იგი ერთი მხრივ ისტორიულობის შენარჩუნება და მეორე მხრივ ამავე დროს ამ ისტორიის რამენაირად დაკავშირება მარადიულ რობასთან, ჭეშმარიტობასთან, აი ეს ვითარება არის ჭიდილი, რასაც ჩვენ თქვა შეგვიძლია უწოდოთ ბიზანტიასა და მაგალითად ევროპას შორის ჭიდილი და ბიზანტელებს რატომ გონია ჭრილობა, ნუ ჭრილობა მიგიყვას ისტორიიდან ამოვარდამდე, რაც მოხდა და განხორციელდა, ნუ თავისთავად განხორციელდა, როდესაც მათ ოსმანეთი დაიპყრობს და ოსმანეთის იმპერიას გადაკეთდებოდა, შემდეგ ნუ ამან თქვა თამის ყველაზე ესეთი გამოვლენა არის საბჭო კავშირი, რომელსაც მამარდაშ უპირ და პრიზე ამოვარდნას, ამოხტომას ისტორია. ხო. არის ახლა დურნოი ხაროშე როს აღარ გვინდა ამას დავსა და ეს მაქსიმე აღსარებელს და ამას აკეთებს, მაქსიმე აღსარებელი უწოდებს, რომ არის უკვე ლოგოსში არის ორი ნაწილი, ეს არის ერთი ნაწილი არის, რომელი ნაწილიც შენ პროტროპი, ესე იგი შენ გიბიძგებს კარგისკენ და მეორე ნაწილი არის, ესე შენ სახრეს გირტყავს. ესე იგი დამჯილობითი კრიმი. ესე იგი დამჯილობითი, როცა შენ სახრეს გირტყავს, როცა შენ დაბლა მიდიხარ, ის მოგარტყავს სახრეს, რომ კვლავ აი ეს ცუდი შენი მიმართულება, შენი ვნება კი არ ну да я я то ай максимус есть проблема рчеба ро раменаერად მარტო მიმარტო და დაგარტყას რომ შენ შენი სტრაპوام დაშლისაკენ დეგრადირებისაკენ და სიმრავლეში ათქვეფისაკენ და ერთის დაკარგვისაკენ სახრით უნდა შეგიჭე ეს ერთი მხრივი უნდა წააქეზოს ის ერთის აღმაფრენა ესე იგი კარგი ცხენის მაღლასვა და მეორე მხრივ ის მეორეს უნდა ურტყა სკრეპკლებს სკეპლარო ის აყვეს მას და ეს პრობლემა სიმრავლესგან მოშორება მაქსიმეს მისტიკაში რჩება და ნარჩუნდება ოღონდ აი ამის შესახებ ის ქართული თეოლოგი ცდილობს რომ შემდეგ თავისებურად ეს ყველაფერი ახსნას რა საინტერესო არის ხოთაშორის და ამან შე რაღაცა კავშირი შევეცადოთ რომ გავაკეთოთ საეკლესიო იერარქიასთან ნახოთ როგორ გამოვა ეს ყველაფერი ხო და ხო ну кай გადავიდეთ ხა აღარ გვინდა ყველაფერზე იძლეჟენ კონკრეტული ობრაზი ხო და ამისათვის საჭირო არისო ყველაფერი ამისათვის საჭირო არისო строина система изоморфизма на предмет способны рассуждения предмета виде изложения а конкретнее образы хо аутсилот мне ситуа виқенებს კონკრეტულ ესე იგი თვითონ სიტყვაც იმისათვის რომ ეს ყველაფერი მოახერხოს ამისაც უნდა გამოიყენოს კონკრეტული სახეები და ეს კონკრეტული სახეები მაგალითად იმაში რა ქვია მითში და ეს ტრაგედიაში და თეატრში და ამ ყველა ეს არის უკვე გმირები, მეთოდები, ამბავი, მუსიკა, ესეც იგი რაღაცნაირად აი ლოგოს უნდა შეძლოს ადამიანის კონცენტრირება და გამოიყენოს სხვა საკეთის იგი ხელოვნება, კულტურა და ასე შემდეგ. და ყველაფერი ეს უნდა მოარგოს თავს. ხო და აქ შემოდის
телесенсу логоса государства сердце стремленичная часть хо ну могем товарис არის ხა აღარ აღარ დაუბრუნდები ამას ყველაფერი ძალიან საინტერესოა სხვათა შორის აქა ეს მაგრამ უბრალოდ დრო გარბის და ნუ თქვენც ხა ამდეს მოусმოთ ხო და ну принципе საინტერესოა რა телесенсу логоса როგორ არის ასამბლოს левая правая речь Сократа, конечно, же последующая рефлексия по поводу строения логоса голова. Если что идёт, если говорит голова, если что логосы тавия, ну, როგორც ვთქვი, ნულს და რაღაც, მაგრამ ეს ყველაფერი დაყופה, რომელიც შემდეგ მაქსიმესთანაც ხდება რა, ეგ არის სულის სულის სამშვენელი რაღაცებს როგონიათ, რა ეს პავლე პატო პავლემ თქვა და იმას თქვა თეოლოგებს როგონია და ამას არასავლენ. შეიძლება ხო ხედავთ აქ უკვე ეს დავაგებულია პავ იმასთან. ისვანი ჩაია. ან დავაგებულია როგორი იმასთან ოქია, მაგრამ პავტონთან заинтересован. Напомню, что образ тела как метафора органического тела определяет и устройство платоновского государства и вот четко иерархии. Философы, глава, стражи сердца, ремесленники, нижняя часть тела. О, ну, товар из Арисром, ак иерархия шемуак, а як шемудис иерархия. Это давай махсулт, хэс иерархия. Хо, рогар, тави данарян философу себе, ეს არის გონება, გული, ესე იგი, სადაც სიმტკიცე არის, ეს არის ჯარისკაცები, ხედრობა და შემდეგ არის ნიჟნაია ჩას რემესლენიკი, ну ეს ესე იგი ოსტატები, ხელოსნები, ხელოვნურ მინც რაღაცებს აკეთებს. ეს ყველაფერი ეს ესე იგი ამ იერარქიაში ესე უნდა ემორჩილებოდეს, მაგრამ მე გულში გაერთიანების ეს პაპამასთანაც არის, ხო? ყო ქრისტიანული ასკეტიკისა და სხვადასხვა თემებია, მაგრამ აქ რაც მთავარია, ეს ყველაფერი დადებულია აქ მასში ბერძნულ ფილოსოფიაში. Теорита говорит, Платон критикует письмо как тело. Думает, что дело обстоит противоположным образом. Да, Платон полагает, что письменная речь должна быть своеобразным аналогом живого тела, но тело одушевленного и обладающего умом. Хо. Окей. Если Деррида сусонус, товари, Деррида амус, но Платон упрятался басанитепсо, зепреситуиребасо, да, уаркопсо, церасо, ინტერესარიო შეეულე განსხეულობა ორ განსხეულობა მაგრამ შინანდლოში თან ეგ პირიქით არის ავტორი ამას პირიქით არისო იმიტომ რომ აი როგორც ნახეთ პლატონი პირიქით მოითხოვს რომ სიტყვამ ხორცი შეისხას განსხეულდეს და გაფორმებული იყოს მაგრამ ეს უფრო კარგად ხდება შეიძლება ზეპირმეტყველებაში და არა წერაში თქვათ მაგრამ და ამ სამთი წერას კი არა კრიტიკებს ამას წერას კი პირიქით ეს მახასიათებელია ზეპირი სიტყვის მე რა რაღაცა შენიშნა მაგ დაღონა არ მახსოვს მე ცოტა მგონი ამაც შენიშნას კითხულ მე ცოტა მგონი რომ დერიდა სხვა რაღაცას გულისხმობს აქ და ამაში მამარდა ზმანდა მამარდა იმეორეს პლატონის ნათვას მე ტექსტი არაფერი დამიწერიო ანუ დაწერილი ტექსტი არია ლოგოსია სტრუქტურა სადაც მეტყველება მიმდინარეობს და ებადება აზრი ჰერაკლეს მოჭუნე შვილის ის არის წარმოშობა ნაპერწკალი დერიდაც ამას გულისხმობს გონი ხო მოკლედ დერიდასთვის ხო ნუ არ ვიცი ხა ეს რამდენად ხა ეს ესია თუ ეს არ არის გულისხმობს გონი ხო აქ დამთავრდეს ესე იგი გულისხმობს ესე იგი დისკმამენტა აქ რო ესე იგი ამ კეპრიტი დერიდას მაგრამ მე ფიქრობ თქო აღარ მახსოვს ხა ტექსტი აქ როგორ არის მაგრამ ტექსტი ფიქრობ მეთქი აქ ვამბობ რომ ესე იგი დერიდამ ამბობს რომ პლატონი კი არ არის დაწერილი ტექსტის წინა აღმოდეგი. არამედ ის ამბობს, რომ პლატონური ტექსტი არის ეს გაფორმებული, სტრუქტურირებული. რაში სიტყვა უნდა შეიცხას ხორცი, მაგრამ უნდა შეიცხას ხორცი ეხლა და აქ და ამფითარებაში. ესე იგი ტექსტი არ ამოწურავს ყველაფერს. ტექსტი არის თავის სტრუქტურა, რომელიც ლოგოსური სტრუქტურა. რომელშიც უნდა დაიბადოს სიტყვა გამოშდეს სიტყვა აი ამ ტექსტის სტრუქტურის მიხედვით თავი კონდეს ფეხები კონდეს ის კონდეს ეს კონდეს
კი არ უპირისპირებს ერთმანეთს, არამედ ამბობს, რომ ტექსტი თავისთავად მკვდარია, თუ არ განხორციელდა მისი გაცოცხლება სიტყვაზე. ესე იგი, მკითხველი თუ არ იქნა იქ, თუ არ იქნა თეატრი, თუ არ იქნა მაყურებელი, თუ არ იქნა ადამიანის ჩართულობა მასში. შეგნებული ჩართულობა. ეს ამ მნიშვნელოვანი მომენტია ადამიანის პასუხისმგებლობა, ინტერპრეტაცია გაუკეთოს მოცემულ ვითარებას. ამას ჟანა არენდტიც, არენდტიც ამბობს. მოითხოვს, რა უცებ მან უხდეს ინტერპრეტირება და შეგნებული ჩართულობა გარემოში. თუ არა, შეიძლება კარგი ადამიანი, თავისთავად კარგი ადამიანი ფაშიზმის სამსახურში აღმოჩნდეს და აღმოჩნდეს. Вот, ну, назирал, блядь.